მოგესალმებით, ძვირფასო რადიო მსმენელებო. დღეს პარასკევია, 4 საათია და რა თქმა უნდა, რადიო სივრცის ეთერშია ჩემი გადაცემა სილამაზის ალგორითმი და უნდა გვისმინოთ და გვიყუროთ რადიო სივრცის FM სიხშირეზე 98.5 და რა თქმა უნდა, კახეთში FM სიხშირეზე 102.3. დღეს ვილაპარაკებთ, რა თქმა უნდა, რუჯზე, უსაფრთხო რუჯის მიღებაზე და ჩემთან სტუმრად არის არაჩვეულებრივი უმშვენიერესი თამო, ბრენდ თამოსკინის დამფუძნებელი თამო ვაშალომიძე. მოგესალმებით. უკვე მეორეჯერ არის ჩემთან სტუმრად და აბსოლუტურად განსხვავებული პროდუქცია მოიტანა, რაზეც ახლა თვითონ მოგვიყვება. როგორ ხარ თამო, ჩემო ლამაზო? ძალიან უყვარს თქვენთან სტუმრობა. მივესალმებით თქვენს მსმენელებს. დიდი სიყვარულით. მადლობა, რომ მომიწვიეთ და მინდა რომ გაგაცნოთ თან ეხლა ეს პერიოდია, როცა მიყვარს რუჯი და მთავარი არის კანის მოვლა. ეს არის ჩვენი თამოსკინის ახალი პროდუქტი, ტანის კიტი და შექმნილი არის იმისთვის, რომ მივიღოთ ძალიან ლამაზი, განსხვავებული. აი, ეს კი ბატონო, ორივე ერთად არის მოთავსებული, იმიტომ რომ გარუჯვის შემდეგ აუცილებელია, რომ ჩვენი კანი დატენიანდეს, დამშვიდდეს, გვინდა თუ არ გვინდა, მაინც რუჯის შემდეგ ღიზიანდება კანი. შესაბამისად, პირველი ეტაპი არის, გაჩვენებთ. ნუ ასე არის პროდუქტი, ასედევს. პირველი ეტაპი არის გარუჯვა, რომელიც სოლარიუმში შეუძლია მოხმარებელმა გამოიყენოს. რა კარგია, მე ხარ, რა თქმა უნდა, არ ვიძახი რომ კარგია სოლარიუმი. ხო, რა ვიცი, მე კი ვსტუმრობ ხშირად და რა ვიცი. უბრალოდ შეუძლიათ გამოიყენოთ. აქვს ინგრედიენტები, რომელიც იდეალურ რუჯს იძლევა, უსაფრთხოდ და მეორე ეტაპი არის, როდესაც შხაპს მივიღებთ, მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ მარტო რუჯის შემდეგ უნდა წავისვათ. ჩვეულებრივად შხაპის შემდეგ რუტინაში შეუძლიათ დილა-საღამო ტანის მოვლის ხაზად გამოიყენონ და ჩასვან ტანის ლოსიონი. იმით არის და ვამაყობ ჩემი ლოსიონით, რომ ყველა ინგრედიენტი, როგორც არის შის კარაქი, ალოე ვერა, ნიაცინამიდი, პანთენოლი, ეს ყველა ინგრედიენტები კიდევ უამრავი არის იმისთვის, რომ ჩვენი კანი დამშვიდდეს, დატენიანდეს და განსაკუთრებით რუჯის შემდეგ არის შევინარჩუნოთ რუჯი, რა თქმა უნდა. ხო, სტაფილოს ექსტრაქტია, რის გამოთაც რუჯი შენარჩუნდება ჯანსაღი. ანუ კანი ვთქვათ არც აიქერცლება და დამშვიდდება. რა თქმა უნდა, ამ ადამიანმაც ახლა 45 საათი არ უნდა იწვეს მზეზე, ესეც დამოკიდებულია ხო, როგორ გამოიყენებს და რამდენი ხანი იწვება მზეზე, მაგრამ მთავარი არის რომ სწორედ გამოვიყენოთ და სწორი დრო იყოს, გარუჯვის დროც არ იყოს გადამეტებული და არ გავაღიზიანოთ კანი. უსაფრთხო რუჯი. რა თქმა უნდა. ეხლა ეს ზეთზე მინდა გკითხო, ეს არის გარუჯვას აძლიერებს, ანუ ესეთ შოკოლადისფერ რუჯს ალბათ და იცით რა, ესეც ავუხსნათ ჩვენ მსმენელს და მაყურებელს, რომ პირდაპირ ამით ნუ დაიწყებენ გარუჯვას, წაისვან ჯერ ესეთი მაღალი SPF-ის დამცავი და მერე გადაისვან ეს. სახეზე აუცილებლად უნდა წაისვან, სახეზე ყოველთვის ვიძახი, რომ 50%-იანი ზეთი უნდა კრემი უნდა წაისვან ჩვენი თამოსკინის, რომელიც სასწაულად იცავს. ამას აქვს ჩვენ გასარუჯეს აქვს 15%-იანი SPF-ი, რის გამოთაც აქვს, კი რა თქმა უნდა, რის გამოთაც იცავს იმ დონემდე, რაც ჭირდება და არ წვავს. ნუ რა თქმა უნდა, კიდევ განმეორდები, რომ დოზა არსებობს გარუჯვის, როგორც სოლარიუმში, ვინც შედიხართ, რომ რაღაც ეტაპები აქვს თავისი და არ უნდა იყოს გადამეტებული, რომ მერე სწორად და კარგად და ხარისხიანად მივიღოთ რუჯი, მაგრამ აუცილებლად სახეზეც გამოიყენა, მაგრამ მე ამას ვიძახი ყოველთვის, რომ სახეზე აუცილებლად უნდა მზისგან დამცავი წავისვათ ყველაზე მაღალი პროცენტულობის, იმიტომ რომ ბევრი პრობლემა შეიძლება მოხდეს, დავიწვათ, პიგმენტური ლაქები გაჩნდეს, ხაზები გაგვიჩნდეს, დაგვიბერდეს კანი და ნუ ტანის მოვლის ხაზი ძალიან კარგი იქნება თუ ჩასვავთ, ვისაც კარგი ხარისხიანი და ისეთი რუჯი გიყვართ, რომ თან დაცული იყოთ და თან ლამაზი ფერი მიიღოთ. და ტანის ლოსიონს რაც შეეხება, ესე იგი, როგორც გარუჯვის შემდეგ ვხმარობ, ჩვეულებრივად რუტინაში დილა-საღამო, იმიტომ რომ სასწაული დატენიანება აქვს ბარხატივით ხდის კანს და პლუს არ აქვს პარფიუმი. ჩვენ არც ერთ პროდუქტს თამოსკინის თუ თამოკოსმეტიკსის არ აქვს პარფიუმი და ყველა სურნელი რამე თუ აქვს ოდნავ პროდუქტს არის ინგრედიენტების და ძალიან კარგად და ღრმად ატენიანებს და პლუს ცხიმიანობას არ ტოვებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც რუტინაში ჩავიტარებთ, შხაპს მივიღებთ, როდესაც კრემს წავისმევთ, არ გქონდეს იმის შეგრძნება, რომ ტანსაცმელს ვერ ჩავიცმევთ, რაღაც დაგვეწებება ხელები, კი, ესა და ძალიან კარგად შეიწოვება და ძალიან კარგი დატენიანება აქვს. ამიტომ მე მინდოდა ისეთი ლოსიონი ყოფილიყო ჩვენი ბრენდის, რომ არა მარტო, რა თქმა უნდა, გარუჯვის შემდეგ ეს იყო ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი, იმიტომ რომ მაინც გაღიზიანებულია კანი და რო დაამშვიდოს, მაგრამ მომხმარებელმა გამოიყენოს უკვე ჩვეულებრივ რუტინაში. ეს იყო პრიორიტეტი და მიხარია, მიხარია, რომ უკვე ჯერ რამდენი დღე, 10 დღეა ჩაუშვ გაყიდვაში დაახლოებით და უკვე ძალიან ბევრი ბედნიერი მომხმარებელი იყოს. ეს არის ჩემი როგორც ბრენდის წარმომადგენელი ყველაზე კარგი ემოციები, როცა მე არ მიყვარს ხოლმე ზოგადად ჩემს ბრენდზე რაღაც მე ვაცნობ საზოგადოებას, ეს არის ჩემი ასე ვთქვათ მიზანი და ქებადიდება არ არის ჩემი საქმე, ჩემი ბრენდის მთავარი არის რომ მომხმარებელმა რომელიც მომხმარებელის ქება არის, რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე კარგი რეკლამაც, მარკეტინგიც, როცა მომხმარებელი არის კმაყოფილი. ანუ თამო, ეს კიდევ ერთ შეკითხვას დაგისმებ, ესე იგი ეს ზეთი მშრალია და არ დატოვებს ესეთი. ჩვენი ზეთი არ არის როგორ ვთქვი, ისეთი ზეთი, რომელიც ადვილად შეიწოვება, მშრალ ზეთს დავარქმევ, დიახ, იმიტომ როგორც კი წაისმევ, ის არ გვაქვს რო აი რაღაცა დაგვეწებოს, ადვილად შეიწოვება, კი მშრალ ზეთად შემიძლია მოვიხსენიო. შეგვიძლია მოვიხსენიოთ მშრალ ზეთად, ხო, იმიტომ რომ ზეთი ახლა ზუჯის დროსაც ცოტა კი, ადვილად შეიწოვება, რაც მნიშვნელოვანი არის. ყველა პროდუქტი არის ჩემთვის მაგალითად, როდესაც ამ ბრენდზე, ამ პროდუქტზე 2 წელია მუშაობ. რეალურად შარშან უნდა ჩამეშვა გაყიდვაში, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ აი ეს კონტეინერი, რასაც თქვენ უყურებთ, ამის დამზადებას მომდა 70 დღე და როდესაც შარშან ძლივს ავარჩიე და შევქმნით, ანუ ყველა კონტეინერი რამე თუ არსებობს ეს 5 იქნება. უნდება ამ კონტეინერების არის რაღაცა კონტეინერი, რომელიც მაგალითად ჩემთვის იქმნება, არ არის ეს გამზადებული არ დევს სადღაც, იქ ჩვენ ხაზავთ, ან გვიგზავნის ჩვენი მენეჯერი, ქარხნის მენეჯერი და ვარჩევთ, ანუ ეს ეტაპები არის, ეხლა რაც მომხმარებელმა არ იცის, ხო? და ყველა ჩვენი კონტეინერი იქნება, ყუთი იქნება თუ რაღაც ჩვენთვის იქნება თამოსკინისთვის, თამო კოსმეტიკსისთვის. მე ვარჩევ. თავის არ ვიცი აი ამ დეტალს როგორ უნდა ჩამოისხას, როგორი მაგალითად რუტინაში და შრატში როგორი თავი უნდა ქონდეს, როგორი შუშის სისქე უნდა ქონდეს, ხო? ყველაფერი იქნება ჩვენთვის, ანუ კომფორტულად მომხმარებლისთვის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩემი ხაზი მინდა იყოს ჩემი ხაზი და არ მინდა რომ ვინმეს ხაზს გავდეს, ხო? მე მირჩევნია რომ ეს ცოტა დიდი ხანი გაგრძელდეს და კარგი იყოს და ჩემი იყოს, იმიტომ რომ მე მარტო მე მიყვარს საქართველო. ყველგან მაგას ვახსენებს, აი ქართველი რო ვამაყი ვარ, მაგრამ მე მინდა რა თქმა უნდა რომ სხვა ქვეყნებშიც ვიყო, ეხლა როგორც ხა მილანში გაიხსნება, როგორც იქ და გაიხსნება მორჩი რემონტს. შესაბამისად, მინდა რომ უი, რას ამბობ, ეგეც დაგვიანონსე, როდის იხსნება? შენი მაღაზია ხო? კი, ჩემი მაღაზია ცენტრში, მილანში, უკვე იქ მორჩა რემონტს. ეხლა აქ მე გავამზადე ავეჯი, როგორც რესეფშენი, კარადები და უკვე ვაგზავნით იტალიაში მანქანით. აი, რა კარგია. კი, და აი ეს ეტაპი ცოტათი დიდხანს მოუნდით, იმიტომ რომ იქ დამზადებას ძალიან დიდი ფინანსები მისჭირდებოდა და უბრალოდ არ გადავიხდიდი ამ ფინანსებს და ცოტა დროში მერჩივნა რომ ესეთი გაწელილიყო და სამაგიეროდ კარგ შედეგს მივიღებთ ღმერთის წყალობით. აი მე ძალიან მიხარია, რომ შენი მაღაზია გაიხსნება ესეთ პირველი რაღაც ქალაქში. ძალიან მიხარია. მადლობა. და ეხა ეს ვუთხრათ კიდე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, აი ამ არაჩვეულებრივი ორი პროდუქტის შეძენა სად შეუძლიათ? ესე იგი, ჩვენ გვაქვს 10 სტენდი საქართველოში, ყველა რეგიონში. აი მე ბოდიში გიხდით. ასევე თამოსკინის Instagram, Facebook და ვებსაიტზე და ნუ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ვაგზავნით, სადაც მიდის ფოსტა. სადაც შეიძლება რომ გავაგზავნოთ, რა თქმა არის რაღაცა ქვეყნები, სადაც მაგალითად ვერ ვაგზავნით და ვუხსნით ხოლმე მომხმარებელს და რო ვიცახი ხოლმე რომ ყველგან ვაგზავნით, მერე რაღაც მაინც მეკითხა, აი აქ რო ვერ ვაგზავნით, არის რაღაც ქვეყნები, სადაც ფიზიკურად ვერ იგზავნება, თორე ჩვენგან დიდი სიამოვნებით გავაგზავნით, არ გვაქვს პრობლემა. ანუ ეს ორი არაჩვეულებრივი პროდუქტი მილანშიც გაიყიდება. აუცილებლად, უბრალოდ როდესაც მილანში გავხსნით, უკვე ამის პერიოდი არ იქნება, ლოსიონის პერიოდი იქნება. ასე რომ კი შეძლებენ შეძენას. და მიხარია, რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი გვყავს უცხოეთში. ბედნიერი ვარ მართლა, იმიტომ რომ სადაც არ უნდა წავიდე, რომელ ქვეყანაში არ უნდა წავიდე, უბრალოდ სტუმრათაც რო ვიყო და მიხარია ის, რომ მოდიან ასე და მესალმებიან და გრძნობ რაღაცნაირად ბედნიერი ვარ და არ ვიცი, ემიგრანტებო მოგესალმებით, ვიცი რომ ძალიან ბევრი უყურებთ საქართველოში ტელევიზიებს თუ რადიოებს დიდი სიყვარულით გისურვებთ მალე დაბრუნებას თქვენ ქვეყანაში, ბედნიერ ცხოვრებას, ბედნიერ მომავალს და ძალიან მიყვარხართ და უდიდესი სიყვარული ჩემგან. ძალიან კარგი გოგო ხარ თამო და ძალიან დიდი მადლობა. გისურვებ და დარწმუნებული ვარ მილანში შენი პროდუქცია ძალიან გაყიდვადი იქნება და ისეთივე წარმატებული როგორც საქართველოში. ყველაფერს დრო უნდა. მე გეტყვით რეალობას. მე აქ საქართველოში ვარ ცნობადი ადამიანი, რა თქმა უნდა. და ეს თავიდან დამეხმარა რეალობას ვისაუბროთ იმაში, რომ გამეცნო ჩემი საზოგადოებისთვის ჩემი პროდუქცია. მილანში მე არავინ არ მიცნობს ის შინაურები, ვისაც მე იტალიელებს ვიცნობ. რა თქმა უნდა, მე დიდი შრომა დამჭირდება ამაში, რომ ჩემი ბრენდი გავაცნო იტალიას და ეტაპობრივად სხვადასხვა ქვეყნებს, მაგრამ არ ვარ ის ადამიანი, რომ რაღაცა შევშინდე, უკან დავიხირო. უდიდე მე მიყვარს მუშაობა, მე მიყვარს ჩემი ბრენდი, გიждები. შესაბამისად მოვა ის, როცა გავხდები იქაც ცნობადი და გაიცნობენ ჩემ ბრენდს. ძალიან მალე მოგვა და მერე კიდევ მოხვალ შენ ჩვენთან სტუმრად და მოყვები უკვე მილანურ ამბებს. მე მილანში დაგპატიჟებ დიდი სიყვარული. აუცილებლად გახსნაზე უნდა დაგპატიჟო. დიდი სიამოვნებით. მაღაზიის გახსნაზე. პირობა ჩამოგართვით. კარგით. ხო გაიგეთ ბავშვებო. უღრმესი მადლობა, თამარო, ჩემი სტუმარი იყავი, ძალიან გვიყვარხარ ჩვენს. მადლობა, პატივია თქვენთან სტუმრობა. დღეისათვის სულ ეს იყო, მომავალ შეხვედრამდე.